მოდით ვნახოთ მეგობრებო რა გაგახარებთ ივნისის თვეში. პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში და მოდით ვნახოთ უშუალოდ ივნისის თვეში რა გაგახარებთ. ვარიანტი გვექნება სულ 2. კონცენტრირდით და უსვით სამყაროს შეკითხვა რა გამახარებს ძალიან ივნისის თვეში, ივნისის ბოლომდე და ვნახოთ აბა რა გაახარებს პირველ ვარიანტს და მეორე ვარიანტს. მოდით ქვების მაგივრად დღეს გამოვიყენოთ ასეთი ბეჭდები, ასეთი საყვარელი ბეჭდები მაქვს და მოდით ისინი გამოვიყენოთ. პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. ხო, ანათებენ. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი, რომელიც მეტად გიზიდავთ, რომელიც მეტად გეძახით, თუ გჭირდებათ დააპაუზეთ. პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში. ასევე მეგობრებო, ენერგიების დაბალანსების მიზნით აუცილებლად მოიწონეთ ეს პოსტი და გთხოვთ ყველას დამიწეროთ კომენტარებში, ვისაც არ გეზარებათ. დამიწეროთ კომენტარებში, გსურთ თუ არა რომ გავაკეთო საჯარო გაშლა ზოგადად მთლიან ზაფხულის პროგნოზზე. იმიტომ რომ ივნისის შესახებ გვიდევს პროგნოზები, მაგრამ აი ზოგადად ზაფხული როგორი იქნება, როგორ გაატარებთ მას და ასე შემდეგ. თუ გაინტერესებთ, დამიწერეთ კომენტარებში. კარგით, ვფიქრობ უკვე გააკეთებდით არჩევანს, ვინც არა ისინი ვაპაუზებთ და მოდით დავიწყოთ ახლა ჩვენ პირველი ვარიანტიდან, ვინც ამოირჩია პირველი მანათობელი ბეჭედი და აქ ამოვიდა არკანი კვერთხების 7-იანი მეგობრებო. აქ დადასტის ძირზე ხმლების 3-იანი. რა არის მეგობრებო, რაღაცაში თუ ვიღაცაში იმედები გაგიცრუვდათ აშკარად, ებრძვით რაღაცებს, აქ აშკარად ხედავ რომ ზოგი თქვენგანი ასეთ ვირტუალურ ომებში არის, თითქოს რაღაც ბრჭყალებში ონლაინ რაზბორკები ჩანს ბევრი თქვენგანის ცხოვრებაში. რაღაც ონლაინ კონკურენცია შეიძლება იყოს, ან კომენტარებში შეიძლება ჩხუბობდეთ ვიღაცეებთან. ნებისმიერ შემთხვევაში მეგობრებო, რაც არ უნდა იყოს აქ თქვენს რეალობაში, არ აქვს მნიშვნელობა ის ხდება ონლაინ თუ ეს ხდება რეალურ ცხოვრებაში. იცოდეთ რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პროვოკაცია და შეხედეთ კვერთხების 7-იანი. თქვენ მათზე ბევრად უფრო მაღლად გახართ. ახლა თქვენ ვისაც ებრძვით ყველაზე მეტად და ყველაზე განწირულად, იცოდეთ რომ ამ ვიღაცაზე ან ვიღაცებზე ბევრად უფრო მაღლად გახართ. და რეალურად ეს ადამიანები თქვენი მხრიდან ბრძოლასაც კი არ იმსახურებენ. და მორჩით, აყვებით მათ პროვოკაციებს პირდაპირ გეტყვით. უბრალოდ აღარ აყვებით მათ პროვოკაციებს. ასევე აქ ზოგი თქვენგანი ებრძვის საკუთარ თავს აშკარად, მაგალითად რაღაც საკუთარ ფიქრებს, რაღაც თავის ჩვევებს, მაგალითად ხო, რაღაცის შეცვლა შეიძლება გინდოდეთ საკუთარ თავში. აქ მე გეტყოდით იმას, რომ თქვენ აუცილებლად გაიმარჯვებთ საკუთარ თავზე. თქვენ ბევრად უფრო ძლიერი ხართ და ბევრად უფრო მაღლად გახართ, ვიდრე გოგონიათ. თქვენ შეძლებთ აუცილებლად რა გაგახარებთ, აბა პენტაკლების 9-იანი და თასების 2-იანი მეგობრებო, რა ხდება? ყველას არ ეხება, რა თქმა უნდა, ის ინფორმაცია, მაგრამ ზოგი თქვენგანის შემთხვევაში აქ შეიძლება იყოს ქორწილი, გათხოვება, ხელის თხოვნა მაგალითად, ურთიერთობის გაღრმავება, ხო, ვინც ახლა ურთიერთობაში ხართ, ვინც ურთიერთობებში არ ხართ, აქ თქვენს გვერდით გამოჩნდება აუცილებლად ადამიანი, რომლის მხრიდანაც პირველ რიგში რომლისგანაც აუცილებლად იგრძნობთ გარკვეულ სულიერ კავშირს და სხვათა შორის ეს არ არის აუცილებელი იყოს რაღაც რომანტიული ურთიერთობები, ეს შეიძლება იყოს მეგობარი მაგალითად, შეიძლება ზოგადად ძველმა ბავშვობის მეგობარმა გიპოვოთ, დავუშვათ სოციალურ ქსელებში და მოგწეროთ და რაღაც ძალიან თბილი საუბრები შედგეს თქვენ შორის, ხო? რაღაც გარკვეულ სულიერ კავშირს ვხედავ, ძალიან სასიამოვნო, ძალიან ტკბილ საუბრებს და პენტაკლების 9-იანი. ყველაზე მეტად რაც გაგახარებთ ივნისის თვეში, პირველი ვარიანტი, ეს არის თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თქვენი ფინანსური მდგომარეობა, იმიტომ რომ აქ ძალიან კმაყოფილი იქნებით თქვენი ფინანსური რესურსებით. თუ თქვენ მაგალითად რაღაც სამსახურის, კარიერის პრობლემები გქონდათ, ეს პრობლემები მოგვარდება. რა გაგახარებთ აბა ივნისის თვეში პირველი ვარიანტი, პენტაკლების 5-იანი, კვერთხების 10-იანი და არკანი well.
ქართულად როგორ გადავთარგმნო ზრზე არ ვარ მეგობრებო, კარგი? ნუ ალბათ კარგი თქმის. ნებისმიერ შემთხვევაში აქ ხედავ რომ თქვენ ხართ ცოტათი გადაღლილი, გარკვეული მენტალური და ესეთი ფინანსური კრიზისები იყო ახლო წარსულში. აი, იცით როგორ მდგომარეობას ხედავ, როდესაც თქვენს რეალობაში არის ან მენტალური კრიზისი, ან მენტალური კრიზისი და მატერიალური კრიზისი ამასთან ერთად. რაღაც ფულის ან ფინანსური პრობლემები გქონდათ, შესაძლოა კონკრეტულად ახლა ამ მომენტშიც გაქვთ და იცოდეთ რომ ეს მოგვარდება აუცილებლად, აი 100%-ით მოგვარდება თქვენს სასარგებლოდ. ერთადერთი გაგაფრთხილებდით იმას, რომ აუცილებლად დაისვენეთ მეტი პირველი ვარიანტი. გასაგები არის შრომა შრომით, მუშაობა მუშაობით, კარიერული ზრდა კარიერული ზრდით, კი ბატონო, მოგეცემათ ამის შანსები, მოგიდეთ ხელი, ჩაჭიდეთ ბრჭყალები, მაგრამ დაისვენეთ, დაასვენეთ საკუთარი თავი. სულ ეს არის პირველი ვარიანტი, ძალიან დიდი მადლობა და გადავიდეთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტი ვინც ამოერჩია, თქვენთან რა ხდება? აბა, არკანი განდეგილი. ნუ პირველ რიგში თქვენ გაგახარებთ ის, რომ თუ თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, ვისაც მაგალითად უყვარს მარტოობა, მარტოყოფნა, ბოლო პერიოდის განმავლობაში ქონდა ამასთან პრობლემები, მაგალითად საკუთარ თავთან მარტოყოფნა გიჭირდათ, ვერ რჩებოდით ფიზიკურად გარკვეული მიზეზების გამო და ასე შემდეგ. თქვენ ამის საშუალება აუცილებლად მოგეცემოთ. ეს რაც შეეხება ფიზიკურ მარტოობას, ხო? ასევე არკანი განდეგილი მეტყველებს იმის შესახებ, რომ აქ მოდის საკუთარ თავში ჩაღრმავება, საკუთარ თავში ჩახედვა, საკუთარ თავში რაღაც ისეც აღმოაჩენთ, რაც აქამდე ნამდვილად არ გქონდათ აღმოჩენილი და გაფრთხილებთ, რომ ეს შესაძლოა არ იყოს დიდად სასიამოვნო პროცესი, მაგრამ გაგახარებთ, იმიტომ რომ საკუთარ თავს ბევრად უფრო სიღრმისეულად შეისწავლეთ. დავამატოთ არკანები და ვნახოთ რა გაახარებს ივნისის თვეში მეორე ვარიანტს. აბა ვნახოთ მეგობრებო, რა გაგახარებთ. პენტაკლების ცხრიანი, მეგობრებო, რა ხდება? პენტაკლების ცხრიანი ამოვიდა ისევ. ფინანსები, ფინანსური პრობლემები თუ გქონდათ მოგვარდება, თუ გინდოდათ კარიერული ზრდა და გინდათ აუცილებლად იქნება ეს კარიერული ზრდა, ამაში ეჭვი არც შეგეპაროთ, არც პირველ ვარიანტს, არც მეორე ვარიანტს. ფინანსური სიმყარე ძალიან კმაყოფილი იქნებით თქვენი ფინანსებით. მეგობრებო, არკანები მეორდება. მეორე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრეთ, პირველ ვარიანტსაც აუცილებლად მოусმინეთ. ფინანსური პრობლემები ვისაც გააქვთ ან გქონდათ მოგვარდება და მეცაც ვიტყვი, აქ თქვენი ფინანსური ენერგია იქნება ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მძლავრი. აქ შეიძლება იყოს ძალიან ბევრი საჩუქრები, ძალიან ბევრი ყურადღება, მოულოდნელი ადამიანებისგან შეიძლება მიიღოთ ფინანსური რესურსები, ფინანსური ენერგია. დაწინაურება, სამსახურის პოვნა, შეცვლა ბევრად უკეთესისკენ. დავამატოთ კიდევ არკანები და ვნახოთ. ვნახოთ აბა რა გაახარებს მეორე ვარიანტს ივნისის თვეში. თასების რვიანი, აი მარტოობა, საკუთარ თავში ჩაღრმავება, პენტაკლების პაჟი და პენტაკლების 10-იანი. ნუ ზოგი თქვენგანის შემთხვევაში აქ ნახეთ როგორი რაღაც ჩანს, აქ ოჯახის წევრების ნახვა შეიძლება იყოს ბევრ თქვენგანთან. მაგალითად, არ ვიცი, თქვენი ბავშვობის სახლს ესტუმროთ, თქვენს ოჯახს ესტუმროთ თუ ცალკე ცხოვრობთ, ხო? ოჯახური ატმოსფერო ჩანს სასიამოვნო ბალანსში მარტოობასთან, მარტოყოფნასთან, მაგრამ ეს არ არის მარტოობა, სადაც თქვენ იტანჯებით და აი მარტოობა შეიძლება იყოს ორნაირი, ხო? სადაც ჩვენ ვიტანჯებით თავს ძალიან მარტოდ გრძნობთ, ისე თითქოს არავის გჭირდებით, ხო? და ასევე არსებობს მარტოობა, რომელიც არის საჭირო გარკვეული დოზით. როდესაც ჩვენ შეგვიძლია მივცეთ საკუთარ თავს ზუსტად იმდენი ყურადღება, რამდენიც გჭირდება საკუთარი თავისგან, ეს კი ძალიან მნიშვნელოვანი არის. როდესაც ჩვენ შეგვიძლია საკუთარ ფიქრებთან ჩაღრმავება, საკუთარ ფიქრებთან მეგობრობა, მოდით ასე ვიტყვი, როდესაც ჩვენ გვეძლევა იმის საშუალება, რომ გავაანალიზოთ რაღაცეები და დავისვენოთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი არის ინფორმაცია, აბსოლუტურად ყველაფერი არის ენერგია და რა თქმა უნდა ადამიანის გონებას სჭირდება პერიოდულად ამ ყველაფრისგან და მათ შორის ყველაზე საყვარელი ადამიანებისგანაც დაასვენება. ფინანსების კუთხითაც, როგორც გვეზემოთ ვახსენე, სიმყარე, ძალიან მძლავრი სტაბილურობა და ზრდაც. ძალიან დიდი ალბათობით ზრდაც.
ნებისმიერ შემთხვევაში კმაყოფილი იქნებით თქვენი ფინანსებით და ეს იქნება ზრდა თუ ვიღაცისთვის სტაბილურობის შენარჩუნება, ვინც ისედაც არ უჩივით თქვენს ფინანსებს, ამას უკვე ალბათ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ხო? თქვენ კმაყოფილი იქნებით, რაც მთავარია. სულ ეს არის ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე თქვენ ამაზე დაგემშვიდობებით, უღრმესი მადლობა, წარმატებები, ბედნიერი, ნაყოფიერი ივნისის თვე და ნახვამდის.